ვაგრძელებთ Excel-ის გაკვეთილებს, ამ გაკვეთილში განვიხილავთ if ფუნქციასთან მუშაობას. თქვენი დავალება არის ამ მონაცემების თქვენ დოკუმენტში გადატანა. მოვნიშნეთ პირველ სტრიქონზე 7 უჯრა, გაერთიანეთ, ჩაწერეთ გასაცემი ხელფასის უწყის. შემდეგ მოვნიშნეთ მომდევნო 3 უჯრა, გაერთიანეთ, ჩაწერეთ ევროს კურსი. შემდეგ უჯრაში ჩაწერეთ არსებული კურსი 2.15. იმისათვის რომ ავკრიბოთ 2.15, თელის გამომყოფი სიმბოლო არ უნდა აიკრიბოს ტექსტური მძიმით. რადგან ამ შემთხვევაში პროგრამა ამ უჯრაში არსებულ მონაცემებს აგიქვამს როგორც ტექსტს და შესაბამისად მასთან მათემატიკური გამოანგარიშებები არ მოხდება. ციფრული მძიმის ასაკრებად კლავიატურაზე ციფრულ კლავიშებში დავაჭიროთ კლავიშს, რომელზეც ასახულია ციფრული მძიმე. ასევე ციფრულ კლავიშებში გვაქვს გაყოფა, გამრავლება, გამოკლება, დამატება და ენტერი. ამ კლავიშების ჩართვა და გამორთვა ხდება ნამლოკ კლავიშით. როდესაც ჩართული არის ეს კლავიშები, ანათებული არის ნამლოკ ნატურა. თუ კი ნამლოკ ნატურა არ არის ანათებული, ამ შემთხვევაში ეს კლავიშები გათიშული არის. შემდეგ აკრიბეთ 2.15 და სულ ამ მონაცემის შესატანად მოვნიშნეთ მე-13 სტრიქონზე მოთავსებული 4 უჯრა, გაერთიანეთ და ჩაწერეთ სულ. შეიტანეთ ეს მონაცემები სუმთლიანად თქვენს დოკუმენტში და შემდეგ გავაგრძელოთ მუშაობა. ვიანგარიშოთ დარიცხული ხელფასი. ამისათვის დღიური ანაზღაურება გავამრავლოთ ნამუშევარი დღეების რაოდენობას. ავკრიბოთ უდრის დღიური ანაზღაურება გამრავლებული ნამუშევარი დღეების რაოდენობას. დავაჭიროთ ენტერს. მოვნიშნოთ და შევსების სახელურით შევავსოთ დანარჩენი შედეგები. დაკვითვა 10% 1500 ლარს ზემოთ და 5% ქვემოთ. ამ შემთხვევაში თუ დარიცხული ხელფასი მეტია 1500-ზე, გამრავლდება 10%-ზე. თუ დარიცხული ხელფასი ნაკლები არის 1500-ზე, გამრავლდება 5%-ზე. შესაბამისად, ჩანელიძე ნინოს დარიცხული ხელფასი 1500-ზე ნაკლები არის და უნდა გამრავლდეს 5%-ზე. ავკრიბოთ უდრის 1200 გამრავლებული 5%-ზე. ენტერი. ამ შემთხვევაში შევსების სახელურით დანარჩენი შედეგების მიღება იქნება შეცდომა, რადგან პროგრამა ყველა დარიცხულ ხელფასს გაამრავლებს იმ პროცენტზე, რომელიც მიუთითეთ პირველ მონაცემში, ანუ 5%-ზე. ამიტომ შეგვიძლია ვიანგარიშოთ სათითაოლოდ, რაც წაგვართმევს ბევრ დროს, ან ვიანგარიშოთ პირველი მონაცემი if ფუნქციით და შემდეგ შევსების სახელურით ჩამოვაყოლოთ დანარჩენი შედეგები. მოვნიშნოთ პირველი მონაცემით წავშალოთ და ვიანგარიშოთ if ფუნქციით. დავაწყაპოთ ფუნქციის დამატების ღილაკზე. გამოსულ ფანჯარაში შევარჩიოთ if, მოვნიშნოთ და დავაწყაპოთ OK. გამოსულ ფანჯარაში პირველ ველში შეყვავს პირობა. მეორე ველში შეყვავს თუ პირობა მართებული და მესამე ველში შეყვავს თუ პირობა მცდარი. თავიდან ყველა ველში მიუთითოთ იმ უჯრის მისამართი, რომლის მიხედვითაც ვანგარიშოთ. ამ შემთხვევაში ჯანელიძე ნინოს დარიცხული ხელფასი. უჯრა, რომელშიც წერია 1200. მოვნიშნოთ. როგორც ხედავთ, პირველ ველში ჩაიწერა იმ უჯრის მისამართი, რომელიც მოვნიშნეთ. შევიტანოთ მეორე ველშიც და მესამე ველშიც. დაბრუნდით პირველ ველზე, ჩავაწყაპოთ და შევიტანოთ პირობა. პირობა ამ შემთხვევაში იქნება შემდეგი. თუ დარიცხული ხელფასი მეტია 1500-ზე. იმისათვის რომ ავკრიბოთ მეტობა,
კლავიატურაზე დავაჭიროთ Shift კლავის არაუშვად და შემდეგ შესაბამის კლავის, რომელზეც ასახულია მეტობა. მეტია 1500. პირობა ჩავწერეთ, ახლა გადავიდეთ მეორე ველზე და ჩავწეროთ თუ პირობა მართებულია რა მოქმედება უნდა შესრულდეს. ამ შემთხვევაში პირობაში გვიწერია დარიცხული ხელფასი მეტი 1500. თუ ეს პირობა მართებულია, დარიცხული ხელფასი უნდა გამრავლდეს 10%. გავამრავლოთ 10%. გადავიდეთ შემდეგ ველზე. მესამე ველში იწერება თუ პირობა მცდარია. ანუ თუ პირობა მცდარია, ესე იგი დარიცხული ხელფასი 1500-ზე მეტი არ იქნება. და ამ შემთხვევაში უნდა გამრავლდეს 5%. გავამრავლოთ 5%. დავაწყაპოთ OK. ახლა შეგვიძლია შევსების სახელურით შევასვოთ დანარჩენი შედეგებიც. ვიანგარიშოთ სოციალური დაზღვევის თანხა 2.5%. დარიცხულ ხელფასს გავამრავლებთ 2.5%. Enter. შევსების სახელურით შევასვოთ დანარჩენი შედეგები. სულ დაკვითვა ამ შემთხვევაში იქნება დაკვითვა 10% 1500 ლარს ზემოთ და 5% ქვემოთ და სოციალური დაზღვევის თანხა 2.5%. ანუ ამ ორი მონაცემის ჯამი. ავგრიბოთ უდრის და 60 დავუმატოთ 30. Enter. შევსების სახელურით ჩამოვაყოლოთ დანარჩენი შედეგები. გასაცემი ხელფასის მისაღებად დარიცხულ ხელფასს გამოვაკლდება სულ დაკვითვა. უდრის დარიცხულ ხელფასს გამოკლებული სულ დაკვითვა. Enter. შევსების სახელურით მივიღოთ დანარჩენი შედეგებიც. პრემია 100 ლარი 1500 ლარს ზემოთ და 300 ლარი ქვემოთ. ამ შემთხვევაში ესეც უნდა ვიანგარიშოთ სათითაუროდ. ანუ თუ გასაცემი ხელფასი 1500-ზე მეტია დაემატება 100 ლარი, თუ გასაცემი ხელფასი 1500-ზე ნაკლები არის, დაემატება 300 ლარი. ბევრი დრო რომ არ წაგვართოს ამ მონაცემების გამოანგარიშებამ, ვიანგარიშოთ პირველი if ფუნქციით და დანარჩენი შედეგები შევსების სახელურით. მოვნიშნოთ ეს უჯრა, დავაწყაპოთ ფუნქციის დამატების ღილაკზე. ავირჩიოთ if და დავაწყაპოთ OK. ამ შემთხვევაში გამოსულ ფანჯარაში სამივე ველში შევიტანოთ გასაცემი ხელფასის მონაცემი. დავაწყაპოთ მეორე ველშიც შევიტანოთ და მესამე ველშიც შევიტანოთ. შევიტანოთ პირობა. პირობა იქნება შემდეგი. თუ გასაცემი ხელფასი მეტია 1500. ავკრიბოთ მეტობა და 1500. გადავიდეთ შემდეგ ველზე და ჩავწეროთ თუ პირობა მართებულია რა მოქმედება უნდა შევასრულოთ. ამ შემთხვევაში თუ პირობა მართებულია და გასაცემი ხელფასი მეტი არის 1500-ზე, უნდა დაემატოს 100 ლარი გასაცემ ხელფასს. დავუმატოთ 100. გადავიდეთ შემდეგ ველზე. ჩავაწყაპოთ და ჩავწეროთ თუ პირობა მცდარია რა მოქმედება უნდა შესრულდეს. ამ შემთხვევაში თუ ეს პირობა მცდარია და გასაცემი ხელფასი არ არის 1500-ზე მეტი, გასაცემ ხელფასს დაემატება 300 ლარი პლუს 300. დავაწყაპოთ OK. და შევსების სახელურით შევასვოთ დანარჩენი შედეგებიც. გასაცემი ხელფასი ევროებში. ჩვენი მიღებული მონაცემები არის ლარები. იმისათვის რომ გადავიყვანოთ ევროებში, მიღებულ მონაცემებს გავყოფთ ევროს კურსზე. მოვნიშნოთ ეს უჯრა, ავკრიბოთ უდრის 1410
გაყოფილი ევროს კურსზე. მოვნიშნოთ ის უჯრა, რომელშიც წერია კურსი და დავაწყაპოთ Enter. მოვნიშნოთ პირველი შედეგი და შევსების სახელურით შევავსოთ დანარჩენი პასუხები. როგორც ხედავთ, პასუხები მივიღეთ არასწორი, ანუ ჩაგვიწერა სულ სხვა რაღაც, ამიტომ წავშალოთ სულ ყველა და იმისათვის, რომ გამოვიყენოთ შევსების სახელური, სანამდე დავაჭერთ Enter-ს, უნდა დავაჭიროთ F4 კლავის კლავიატურაზე და შემდეგ დავაჭიროთ Enter-ს. ბიანგარიშოს დავიდა. უდრის 1410 გაყოფილი 2.15-ზე. დავაჭიროთ კლავიატურაზე F4 კლავის და შემდეგ Enter-ს. მოვნიშნოთ და შევსების სახელურით შევავსოთ დანარჩენი შედეგებიც. როგორც ხედავთ, ზოგ მონაცემებში მივიღეთ წილადები. წილადების მომატება ან მოკლება შეგვიძლია ამ ორი ღილაკით. ეს არის წილადების მომატება, ეს არის წილადების მოკლება. ყოველი დაწყაპება მოაშორებს წილადებს. დავამგრალოთ ყველა ის მონაცემი, რომელიც შეიცავს წილადებს. ვიანგარიშოთ სულ. ამისათვის უნდა შეიკრიბოს ყველა დარიცხული ხელფასი, დაკვითვა, სოცდაზღვევის თანხა და ასე შემდეგ. დავიწყოთ დარიცხული ხელფასით. ავკრიბოთ ამ უჯრაში უდრის 1200 დამატებული შემდეგი მონაცემი. შევკრიბოთ ყველა ამ სვეტზე არსებული მონაცემი. მოვნიშნეთ ბოლო მონაცემიც, დავაჭიროთ Enter-ს. როგორც ხედავთ, დანარჩენი პასუხები ჩაგვიწერა ავტომატურად. თუ კი თქვენთან არ ჩაწერა, ვიანგარიშეთ თქვენ თვითონ და შემდეგ გავაგრძელოთ მუშაობა. მოვნიშნოთ ეს უჯრა და მოვაშოროთ წილადები. ახლა გავაკეთოთ ფერის ჩასხმა და ჩავხაზოთ ცხრილი. მოვნიშნოთ ყველა ის უჯრა, რომელთანაც შეხება გვაქვს და ჩავხაზოთ ცხრილი. დავაწყაპოთ კონტურების სიის ჩამოსვლა ღილაკზე, ავირჩიოთ ყველა ხაზი, შემდეგ ისევ დავაწყაპოთ და ავირჩიოთ გარედან შედარებით მუქი ხაზები. მოვნიშნოთ გასაცემი ხელფასის უწყისი, ჩავასხათ ფერი. დავაწყაპოთ ფერთა სიის ჩამოსვლა ღილაკზე და შევარჩიოთ სასურველი ფერი. იმისათვის, რომ ტექსტს შევცვალოთ ფერი, დავაწყაპოთ ფონტის ფერის სიის ჩამოსვლა ღილაკზე და შევარჩიოთ სასურველი ფერი. ევროს კურსი მოვნიშნოთ, აქაც ჩავასხათ სასურველი ფერი და თვითონ კურსს შევცვალოთ ფერი. სულ მოვნიშნოთ ეს უჯრაც, ჩავასხათ ფერი და ამ მონაცემებშიც ჩავასხათ სასურველი ფერი. ამით გაკვეთილი დასრულებულია. მომავალ შეხვედრამდე.